ბარდო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურ და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ცხოვრების გზა, მე კი მისი წამყვანი მარეკა ომაიძე გახლავართ. მოგესალმებით, რომ სოციალური ქსელები ძალიან აქტიურად მუშაობს ქართულ რეალობაში და დღეს მოვიწვია ერთ-ერთი სოციალურ ქსელზე ერთ-ერთი გვერდის ან ფეიჯის ავტორი, იდეის ავტორი და ზოგადად ადმინი გიორგი ჯობავა. მას აქვს თავისი გვერდი გიოს ფეიჯი, რომელიც საკმაოდ წარმატებულია და განსხვავებულია და რაღაც არაორდინალურია და მინდოდა მესაუბრა გიორგისთან და პირველ რიგში მოგესალმები და როგორც მოგიყვევი შენ შესახებ სასწავლო ფანდეი წლის ხარ და მოგესალმები. პირველ რიგში მე ვარ გიორგი ჯობავა და ვარ 17 წლის, ვწავლობ ქართულ ამერიკულ უმაღლეს სკოლაში, ვცხოვრობ თბილისში და მაქვს ასე ვთქვათ დიდი გეგმები მომავალში. ამ გეგმების შესრულებაში ვფიქრობ, რომ ეს გვერდიც ნაწილობრივ დამეხმარება. მონაწილეობ სხვადასხვა საერთაშორისო კონფერენციაში, როგორიც არის UNESCO, ICYSE. წელსაც მაგალითად იმართება ესეთი კონფერენცია ინდონეზიაში, კუნძულ ლომბოკზე და ვაპირებ მან მონაწილეობის მიღებას. ასევე აქტიურად მონაწილეობ პროექტებში ქვეყნის შიგნით, როგორც სხვადასხვა მარათონებში, კონკურსებში, ვიდეო კონკურსებში და ასე შემდეგ და მოკლედ ვცდილობ, რომ ვიყო ზე აქტიური. ძალიან საინტერესო. მე სასაც ვცდილობ ხოლმე. ზოგადად მინდა გუშინვისაუბრეთ შენ ცხოვრების დევიზზე და იქნებ გასაუბრო. ჩემი ცხოვრების დევიზია არ ჩამორჩე. ანუ ვცდილობ, რომ არ ჩამორჩე არც ერთ პროგრამას თუ ღონისძიებას, რომელიც იმართება თანამედროვე ცხოვრებაში, ყოფაში, საქართველოში და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ყველა პროგრამაში მივიღო მონაწილეობა და ჩავერთო ყველა ღონისძიებაში. ჩემი აზრით, სწორედ ასე უნდა ექცეოდეს ყველა ეს ადამიანი, ვისაც უნდა რომ ცხოვრებაში რაღაც წარმატებას მიაღწიოს. ძალიან საინტერესოა, მეც გეთახმები ამაში. და როგორც ჩვენ ვსაუბრობთ ბიზნესკეს სწრაფოს და შერჩეი დამოკიდებულება გქოს, რომ ეს მე ნამდვილად გეთახმები მეც ესე. ჩემი აზრით, ანუ ცხოვრებაში თავარი არ არის ის, რომ ახვიდე სადღაც მთაზე, ანუ წარმატების ზენიტზე და იქ ჩავარჭო დროშა. ჩემი აზრით, უფრო მნიშვნელოვანი და გაცილებით მნიშვნელოვანი არის ის, რომ კონდეს სწრაფვა სწორედ ამ წვერვალისკენ. ანუ მიდიოდი ამ ფერდობზე და ძლიერი ხარ მაშინ, თუ არ დაგიწდება ფეხი. და რა თქმა უნდა, მარტო სვლაც არაფერი არ უნდა ყავდეს შენი საყვარელი ადამიანი, ადამიანი და ადამიანთა ჯგუფი, რომელიც არის სწორედ შენს გულში და რომელიც გაძლევს სტიმულს სწორედ რომ არ ჩამოვარდე ამ ფერდობიდან. და შენ დამოკიდებულება მაინტერესებს აი ტყუილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ წარმატებას ყოველთვის ვიცით, რომ ხელს უშლის. კი, რა თქმა უნდა. ანუ თუ მე და ალბათ მე ჩემს ცხოვრებაში როდესაც უფრო წარმატებულ ეტაპზე გადავალ, მეყოლება ჩემი ჯგუფი. ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი იქნება, რასაც მე ასე ვთქვათ, ვერ ავიტან, ის იქნება ტყუილი, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან ცუდი არის, როდესაც ადამიანს ენდობი და ის მოგატყუებს. ანუ შეიძლება მას აპატიო, მაგრამ ხელმეორედ ნდობა უკვე ამ ტყუილის შემდეგ არ გონია მარტივ იყოს. მაინტერესებს ზოგადად შენს მიერ ჩატარებულ და შენი ორგანიზებულ პროექტებზე, მე ვიცი საქველმოქმედო აქცია. საქველმოქმედო აქცია ჩავატარე არა მარტო მე, ის იყო 39 საჯარო სკოლასთან ერთად. ლიკა კაჭარავა იყო წარმომადგენელი 39 საჯარო სკოლის და მე და ლიკამ ჩავატარეთ და კიდევ იყო რა თქმა უნდა ჯგუფი. ანუ მე მარტო მედალიკა არ ყოფილა, თელმა ჯგუფმა ერთად ესე გავაკეთეთ ორგანიზება ამ საქველმოქმედო აქციის და დავეხმარეთ მომავლის გზის აღსაზრდელებს. ეს არის საბავშვო მიუსაფარბავშთა სახლი და მათ ძალიან, ანუ სამი დღე სულ დავდიოდით მათთან და მოკლედ ვფიქრობ ძალიან კარგი საქმე გამოვიდა და ძალიან გაუხარდათ ბავშვებს. ანუ ისეთი ბავშვები იყვნენ, რომ არა ვიცი, არასდროს არ დამოუკიდებლობა მათი თვალები და სითბო, რომელიც მათგან მოდიოდა. ანუ შეიძლება ზოგი ფიქრობდეს, რომ ამ ბავშვებს არაფერი შეუძლიათ და ისინი გარიყულები უნდა იყვნენ, მაგრამ ჩემი აზრით არა, სწორედ ეს ბავშვები არიან ის ბავშვები, რომელსაც ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება შეუძლია ცხოვრებაში. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენი დახმარებით მათ ეს ცხოვრება უნდა გაუფერდოთ და ჩვენ უნდა დავეხმაროთ მათ.
და მოდი ახლა გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს გვერდზე. როგორ გაჩნდა იდეა, რომ ზოგადად გვერდი ქონდა და ანუ მე მახსოვს რამდენი ერთი წელიწადახარზე მხოლოდ ერთი რამდენიმე გვერდი არსებობდა ასეთი და შემდეგ თითქოს ერთგვარი ბუმი იყო, აი ყველა გვერდი გააკეთა და ახლა ჩვენს ლაიქებში თუნდაც შედიო რაღაც 500-მდე გვერდი მაქვს გვინდა ლაიქებული და აი შენგან, აი ზოგადად მიდის ხოლმე ბრძოლები ლაიქებს და შენგან არასდროს არ მომსწრია ესეც რაც რა ლაიქ აუცილებლად გვერდი. ანუ მოგვიყარია მასე. ერთი დაახლოებით 5 წელი რაც Facebook-ის მომხმარებელი ვარ და მეც როგორც ალბათ ყველა სხვა თავიდან უყურებდი ამ გვერდებს, რომ რაღაც ფოტოებს დებდნენ, პოსტებს დებდნენ და ნუ რამდენიმე წელი, 1-2 წელი როცა შეიქმნა გვერდები, მეც უყურებდი და ოთოლებდი მათ პოსტებს, ნუ ბევრი მომწონდა, ბევრი არ მომწონდა და შარშან აი ხო 2012 წლის მაისში დაბადების დღე ხონდა 25 მაისს და გადავწყვიტე რომ მეც შემეკვნა რაღაც ესეთი გვერდი. ოღონდ ყოფილიყო არა ისეთ როგორც იყო ყველა, ანუ ერთნაირი ასე ვთქვათ, ყოფილიყო რაღაც განსხვავებული და ორიგინალური და შემეკვნა ისეთი პროდუქტი ასე რომელიც ხალხს მოეწონებოდა და იქნებოდა რაღაც კუთხით განსხვავებული და არა მარტო იქნებოდა გათვლილი ლაიქებზე ან შეარებზე, იქნებოდა უფრო რაღაც დამაფიქრებელი და ისეთი რაც ანუ მნახველს დააფიქრებდა და რაღაც ახალს მიაწვდიდა. და უკვე 6 თუ 7 თვე რაც შეიქმნა ეს გვერდი, თუმცა ზაფხულში ვერ ვახერხებდი ინტერნეტის უქონლობის გამომავლას და უკვე სექტემბრიდან ასე ვთქვათ ვუვლი ამ გვერდს და მე მგონი წინდა წინ იმის უფრო და ხალხსაც მოწონს ის რასაც ვაკეთებ მე. გერდო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 57. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. მეც რა მეტარსა სულ გონია ხოლმე რომ ეს გვერდები, ანუ ესეთი ინდივიდუალური გვერდები, როგორც ვთქვი, ადმინი მარტო შეხვდა ხო შენს გვერდზე. ანუ ეს ინდივიდუალური გვერდები ძალიან გავს ერთ აი ბლოგებს ასე ვთქვათ. ბლოგებს, დი, აი ბლოგებს ძალიან გავს და ანუ ერთგვარი ბლოგის ფუნქციასაც ასრულებს, ხო? იმიტომ რომ ყველა შენს აზრს, ყველა შენს ახალ იდეას თუ რაღაც შთაბეჭდილებას დებ გვერდზე და არა ბლოგზე. აქამდე იყო ბლოგი და ქონია თუ არა ადრე ბლოგი თუ პირდაპირ გვერდი იყო. არა, ბლოგი არ ქონია არასდროს, არც სხვა გვერდი მქონია ან ინტერნეტ საიტი. ეს არის პირველი რაც მაქვს, ანუ რაც საზოგადოებასთან ასე ვთქვათ, კავშირის ერთ-ერთი საშუალება თანამედროვე ცხოვრებაში და სწორედ ჩემს აზრებს თუ ფიქრებს ვატან ყველა პოსტს და საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო რაღაცა გამოდის, ანუ საინტერესო პოსტები, ასევე წერილებს და ვიდეო მიმართებს, რაც მგონი წარმატებას ახდენს, ანუ და ჩემი აზრით თუ ეხლა დაახლოებით 60000 ლაიქი აქვს ჩემს გვერდს და როდესაც ვდებ ვიდეო მიმართვა შეიძლება 100-მდე კაცი ნახულობს ან უფრო მეტიც და შეიძლება მთელ საქართველოს ვერ ვიცავ ჯერ ვერ მოვიცავ ჯერჯერობით, მაგრამ თუ ეს წერილი რამდენიმე ადამიანს მაინც დააფიქრებს და რაღაც ახალს შეძენს, ჩემი აზრით უკვე მიზანი მიღწეულია. და აი საქველმოქმედო აქციას კი, ანუ საღდგომოთ ვაპირებ რომ ჩავატარო საქველმოქმედო აქცია უშუალოდ ამ გიოს პეიჯის ორგანიზებით. შეიძლება აღდგომისთვის ვერ მოახერხო, იმიტომ რომ აბიტურიენტი ვარ და ანუ წელს ვაბარებ და ანუ დროში როგორ იქნება, არ ვიცი და თუ საღდგომოთ არ იქნა ზაფხულისთვის მაინც ვეცდები რომ მოვაწყო. ზოგადად მაინტერესებს შენი დამოკიდებულება სოციალურ ქსელებზე და სხვა გვერდებზე. რამდენად იღებ იმ ინფორმაციას და ანუ იმ თუნდაც ბლოგების ნაკლებობა, მან მე ვამბობ რომ ამ დიდ ბლოგერებს აქვთ ეს ბლოგები კარგად და აქტიურად ამუშავებენ, მაგრამ აი ჩვენს თაობაში მგონი ნაკლებად ხო უფრო ბლოგი, უფრო ან ეს ფეიჯები და რამდენად ფიქრობ რომ რამდენად კონკურენტული ბაზარია ესე რომ თქვა ჭალებში, ანუ რამდენად თვლი შენ ამ სხვა უფრო გასართობ გვერდებს არა შემესებით გვერდს შენს კონკურენტად. ჩემი აზრით, ანუ ჩემი აზრით ისინი კონკურენტად არ თვლი მაგათ, იმიტომ რომ ეს გვერდები არის უფრო ასე ვთქვათ გასართობიან, ზოგი გვერდია რომელიც უბრალოდ ითხოს ლაიქები და ერთმანეთში მიდის შეჯიბრება ლაიქებში, მაგრამ მე ალბათ ვინც
იცით ჩემი გვერდის შესახებ, არასდროს არ უნახავს ჩემ გვერდზე, რომ სიტყვაზე აბა 1000 ლაიქს დავიდეთ, აბა 500 არ დავიდეთ. ესეთ რაღაცებს არ ვდებ უბრალოდ. ვდებ ინფორმაციას, რომელიც ვფიქრობ, რომ ადამიანს და ნახველს მოეწონება და უბრალოდ დადებით დამოკიდებულებას გაუჩენს და უბრალოდ ასე ვთქვათ, ერთ დღეს, როდესაც იმ დროს, რასაც დაუთმობთ ჩემს გვერდზე, უბრალოდ იქნება სახალისო, ასევე გასართობი, ასევე საინტერესო და მიიღებს ახალ ინფორმაციას. და მაინც მინდა კითხო, ეს ექსპერიმენტად გაჩნდა ეს იდეა, რომ ანუ გვერდი გაკეთებინა თუ რაღაც მაინც ფიქრობდი, რომ ანუ აი სანამ გავაკეთო, ანუ მანამდე თუ პირდაპირ. ანუ აი გეტყვით ხა. გათენდა დღე ჩემი დაბადების და გავაკეთოთ გვერდი. ესე გათენდა ჩემი დაბადების დღე და ანუ დილით რაღაც საქმე მქონდა, ასე ვთქვათ, Facebook-ში ნუ მიმეწერეთ ისთვის. და ნახე, გვერდები მქონდა, რამდენიმე გვერდი მქონდა დალაიქებული მაგ დროს. და ნახულობდი მათ პოსტებს და მინდოდა რომ ანუ ყოველ პოსტს როცა ნახულობდი, ვამბობდი რომ აი ნეტა ეს ესე რო ყოფილიყო, უფრო კარგი გამოვიდა და ეს ისე რო ყოფილიყო და რატომ ყოფილი, რატომ მეფიქრა რომ იმას იმან გააკეთეს უკეთეს, ხო? გადავწყვიტე რომ შემიქნა ჩემი გვერდი და ყველაფერი ის რასაც ვფიქრობდი დამეწერა მე. და სწორედ ეს დაბადების დღეს აუდეკი კომპიუტერ დავჯექი, გვერდზე create page წერია, დავაჭირე და შევქმენი, მივყვე ინსტრუქციას, შევქმენი გვერდი და უკვე შემდეგ წამოვიდა ეს პოსტები და სხვადასხვა ფოტოები. ძალიან საინტერესო და საბოლოოდ მეც ვფიქრობ, რა მიზანი უნდა ჰქონდეს შენს? მიზანი ჩემი გვერდის არის ის, რომ ადამიანი როცა შემოამ გვერდზე, ნახოს რაღაც განსხვავებული, შეიძინოს რაღაც ახალი და უბრალოდ დაფიქრდეს. იმ პოსტებს, რასაც ვდებ, ვფიქრობ, რომ ანუ უმეტესი ნაწილი ამ პოსტებისა ამ ნახველის გონებას ასე ვთქვათ, წარმართავს ფიქრისკენ. და ჩემი მიზანი სწორედ ეგ არის, რომ დღევანდელმა თაობამ, ანუ ახალმა თაობამ უფრო მეტი იფიქროს. და ყოველ პოსტში ვცდილობ ჩავდო ისეთი რაღაც, რაც ამ ახალგაზრდას ასე ვთქვათ, და არა მარტო ახალგაზრდას, ყოველას გონებას კი წარმართავს ფიქრისკენ. იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ფიქრი ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრებაში. და აი რას ფიქრობ, რა მომავალი შეიძლება ქონდეს, ზოგადად შენს გვერდს აპირებ რაღაც გაფართოებას, სხვათა შორის ადმინების დამატებას. არა, ადმინების დამატებაზე არ მიფიქრია, მაგრამ ვფიქრობ, რომ აი ცოტა უფრო როდესაც დასრულა ასახს და დასრულ ასახს მივაღწევ, რომ სიტყვაზე რაღაც ანუ ჯგუფი ჩამოყალიბდეს, ანუ გიოს პეიჯი, ანუ ჯგუფი, ან გიოს group, ან რაღაც ეგეთი და უფრო ფართო მასშტაბებში, ფართო ღონისძიებები იქნება თუ კონცერტები თუ ასე რაღაც მოაწყო. ნუ სასიამოვნოს ფოტოების, ინფორმაციების გარდა გაქვს შენ ესეთი მიმართულება, შენივე მიმართვები და მაინტერესებს, ანუ ამ ტექნიკურად შენ თვითონ სახლში რა გქონდა, რა ციფრული აპარატით, როცა ესე იღებ თუ რაღაც შემდგომში შეიძლება უკვე სპეციალურად მიმართვები? სამწუხაროდ ჯერ არ მაქვს ასე თქვა ესეთი ციფრული და მაღალი ხარისხის ტექნიკა, მაქვს ერთადერთი iPhone-ი, რომელიც ასევე Facebook-ზე იყო ერთი კონკურსი და სწორედ მაგ კონკურსში გავიმარჯვე და მანდ მოვიგე ეს iPhone-ი. ამ iPhone-ით პატარ ჩემს ოთახში პატარ კუთხესავით მოვაწყე, სადაც ვიღებ ამ ვიდეოებს და შემდეგ Twitter-თან უკვე YouTube-ზე. და შენ თვითონ ამონტაჟებს? კი, მე თვითონ ამონტაჟებ. ანუ ფოტოებსაც შენ თვითონ ამონტაჟებ? კი, კი. და ანუ ვიდეოებს რო ვიღებ, ანუ არც პროგრამა მაქვს რამე ისეთი განსაკუთრებული რაღაც დიდი ეფექტები დავა, თუმცა რაც მაქვს მაგითაც რა გამოდის რა. და ვფიქრობ, რომ შენ ასე ათოსე ხარ წარმატებული შენ სფეროში და შეგიძლია გითხრა, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, რომ იყოს სოციალურად აქტიური და რეალიზებული შენი ეს? ანუ ჩემი აზრით, ანუ მე შეიძლება წარმატებული ვარ ამ სფეროში, ანუ Facebook-ის სფეროში, მაგრამ ჩემი ცხოვრების ერთადერთი მიმართულება რა თქმა უნდა არ თული Facebook-ს. ეს უბრალოდ ცხოვრების ერთ-ერთი აკორდია, ასე ვთქვათ, და ჩემი აზრით იმისთვის, რომ ადამიანი იყოს წარმატებული, უნდა ქონდეს რწმენა. აი ბავშვობაში ადიალას რომ მოიფარებდი ზურგზე და თავი სუპერმენი გეგონა, ხო ნამდვილად ჯეროდა რომ იყავი სუპერმენი, იმიტომ რომ წამდა შენ ამის და ასევე დღეს ცხოვრებაში უბრალოდ შეიცვალა პრინციპები, ასე ვთქვათ, და თავი წამდეს და რა თქმა უნდა შრომით ყველაფერს აუცილებლად მიიღებს. ეს შეგვიძლია რომ თავალი არ წმენა და წარმატება წავა. წმენა, შრომა და მიზანდასახულება, რა თქმა უნდა. და შენთვის მაინც ვითხარი, რას ნიშნავს იყო წარმატებული ადამიანი? ჩემთვის ეს და მომავალში. რა თქმა უნდა, ჩემთვის იყო წარმატებული ნიშნავს, რომ სწორედ მიდიოდე იმ ფერდობზე, რომელიც უკვე ვახსენე და არ გიცურდებოდეს ფეხი. და რა თქმა უნდა, ყავდეს შენი საყვარელი ადამიანები. ძალიან დიდი მადლობა. ეს გახლავთ გიორგი ჯობავა, რომელიც გვესაუბრა თავის გვერდის შესახებ. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მას. უსურვო უდიდესი წარმატება, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო გვერდი ერთ ძალიან დიდი შემონებას უნდა პირადად მე, როცა შევძიოდო ასფორიელების პოსტებს. წარმატებას გესურვებ. დიდი მადლობა. გემშვიდობები, ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს, მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გერდო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს.
საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის.